შემოგვიერთდა ექიმი, ნევროლოგი, კინეზითერაპევტი, შიშიმო პირების პროექტის ხელმძღვანელი ეკატერინე გაბადაძე. მოგესალმებით, ქალბატონო ეკა, როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ანალოგიურად, პირველ რიგში მაყურებელს რომ ვუთხრეთ, რა არის კინეზითერაპია და ავუხსნათ. კინეზითერაპია ლათინური სიტყვა, კინეზის ნიშნავს მოძრაობას, თერაპია მკურნალობას. შესაბამისად, მოძრაობით მკურნალობას ნიშნავს, რაც მოიცავს მოძრაობით თერაპიას პაციენტის მიმართ. საინტერესოა ეს თქვენ დაანიგეთ 2014 წელს, ხო? ეს ასე ვთქვათ საქართველოში, რა იყო თქვენი მიზანი, რითომაც დაინერგა ეს თერაპია და როგორ განავითარეთ დღემდე, ანუ რა პროცესები განავითარდა, რამდენად გაამართლა ამ თქვენმა იდეამ და როგორ მიმდინარეობს ეს საქმიანობა ჩვენს ქვეყანაში. საკმაოდ საინტერესო შეკითხვა არის. საქართველოში კინეზითერაპია მოგეხსენებათ 2014 წლამდე არ იყო. როდესაც მე საზღვარგარეთიდან საქართველოში დავბრუნდი, ვფიქრობდი რომ იყო საჭიროება რომ ამ მიმართულებით გვემუშავა საქართველოში და როგორც საზღვარგარეთ ეს მიმართულებაც საქართველოში გაგვევითარებინა. შესაბამისად, როგორც არაქირურგიული მეთოდი და არამედიკამენტოზური მეთოდი, ხერხემლის ბევრი პათოლოგიის შემთხვევაში, ეს არის სკოლიოზი, ხერხემლის მალთაშუა დისკის თიაქარი, პროტრუზია, დესტრუქციული დეგენერაციული ცვლილებები, ტრამვის შემდგომი მკურნალობა და რეაბილიტაცია, ეს ეხება ავტოსაგზაო შემთხვევის შემდეგ ტრამვას, სიმაღლიდან ვარდნას, ასევე პოსტვირუსული დაავადებები ნევროლოგიაში საკმაოდ ბევრი არის მათი სპექტრი და საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს ამ მიმართულებით საქართველოში. ფაქტიურად წლების შემდეგ პაციენტები, რომლებიც იყვნენ ეტლით მოსარგებლე, დაუბრუნდნენ ცხოვრების ჩვეულ წესს და ზოგი გადაადგილდება ხელჯოხით, ზოგი თავისით მოტორულ ფუნქციას ავითარებს ჩვენი მკურნალობის შემდეგ. საკმაოდ, ასე ვთქვათ, ეფექტური შედეგები დავდეთ კინეზითერაპიით მკურნალობის შემდეგ. ეს არის არამედიკამენტოზური და არაქირურგიული მეთოდი. რა მიღწევები გაქვთ დღემდე და რა პრობლემებით შეიძლება რომ მოგმართონ უფრო კონკრეტულად პაციენტებმა? პაციენტებს, რომელთაც აქვთ ხერხემლის პრობლემები, ანუ ტკივილი წელის არეში, გულმკერდის, კისრის, სახსრების, მხრის სახსრის, მუხლის, კოქსართროზის შემთხვევაში, ანუ მენჯბარძაყის დესტრუქციული დეგენერაციული ცვლილებები, პირველი მეორე ხარისხი, პრეოპერაციული რეაბილიტაცია, პოსტტრაუმული რეაბილიტაცია, მკურნალობა და რეაბილიტაცია, ასევე სკოლიოზი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებში 5 წლიდან თითქმის 90%-ში გვხვდება. ამიტომ ვურჩევ პაციენტებს პირველადი ტკივილის შემთხვევაში მომართონ კინეზითერაპიის მეთოდს. ჩვენ ვუზრუნველყოფთ, რა თქმა უნდა, ბავშვებში სკოლიოზის შემთხვევაში სკოლებშიც სკრინინგს, რომ ადრეულ პერიოდში გამოვლინდეს სკოლიოზი, რომ აღარ გართულდეს, არ წავიდეს შორს, მეორე მესამე ხარისხი არ მივიღოთ, ასე ვთქვათ, უმკურნალებლად და შესაბამისად თიაქრის შემთხვევაში პაციენტებს კინეზითერაპიის მეთოდით ვთავაზობთ არაქირურგიულ, ასე ვთქვათ, მკურნალობას, რომელიც ხდება არამედიკამენტოზურად ქირურგიის გარეშე. საკმაოდ რთული ხარისხის პაციენტები გვყავს, რთული შემთხვევებით გვაკითხავენ სეკვესტრირებული თიაქრითაც, დიდი ზომის თიაქრით და შესაბამისად ჩვენი მეთოდით პირველი კურსის, მკურნალობის პირველი კურსის ბოლომდე პაციენტი გრძნობს შედეგს, ტკივილი ნელ-ნელა იკრებს, პარავერტებრალური კუნთების მდგომარეობა უმჯობესდება, რიგიდობა ეხსნება პაციენტს, სკოლიოზის შემთხვევაში პარავერტებრალური კუნთების კორსეტი ძლიერდება, პოსტტრაუმულ შემთხვევაში ძირითადად მიმართული არის ჩვენი მეთოდი მოტორიკის განვითარებაზე, ანუ სიარულს გულისხმობ, რაც მათთვის პრობლემა არის, ასევე სენსორული, ანუ გრძნობელობითი ფუნქციის გააქტიურებისთვის და მე ვცდილობ ყოველთვის ჩავერთო ასევე პაციენტებისთვის აქციის თვალსაზრისით ვცდილობ, რომ მათ შეზღუდული შესაძლებლობის პირებს გულისხმობ კონსულტაცია გაუწიო უფასოდ. შეუძლიათ კონკრეტულად მე უზრუნველყოფ ამას, პროექტის ხელმძღვანელი გახლავართ, მობრძანდნენ, ჩაეწერონ წინასწარ ჩემთან კონკრეტულად და უზრუნველყოფ უფასო კონსულტაციას, რაც მათ ეხმარებათ თავისთავად ფინანსური კუთხითაც. რადგან ახსენეთ თქვენ შიშიმო პირები და პროექტის ხელმძღვანელობა, მათთან როგორ მუშაობ, საინტერესოა. მათთან, რა თქმა უნდა, გვაქვს ინდივიდუალური მიდგომა, ინდივიდუალური დანიშნულება, მკურნალობა. ჩვენ ორიენტირებულები ვართ, რომ მათ დაუბრუნოთ, ასე ვთქვათ, სიცოცხლის ხალისი, იმიტომ რომ ისინი მოკლებული არიან, ასე ვთქვათ,
ჯანმრთელობის იმ მდგომარეობას, რასაც მოტორული ფუნქციის განვითარება ქვია, ანუ გადაადგილება, ზოგი მოგმართავს ხელჯოხით, ზოგი არის წლების განმავლობაში ეტლით მოსარგებლე და ჩვენ თან ვცდილობთ კინეზითერაპიის მეთოდით უზრუნველყოფთ მათი პირველი ნაბიჯები რამოდენიმე წლის შემდეგ, რაც მათ ასე ძალიან სიცოცხლისთვის ჭირდებათ და მნიშვნელოვანია. საინტერესო, უმეტესად რა პრობლემებით მოგმართავენ, მაინც რა გამოყოთ აი თუნდაც შუშემო პირები. შეზღუდული შესაძლებლობის პირები მოგმართავენ ძირითადად ტრამვის შემდგომ, იშემიური ინსულტის მიღების შემდგომ, ცერებრალური დამბლის შემთხვევაში გვყავს ბავშვები 5 წლიდან, ძირითადად პლეგით, პარეზით, სპასტიკით და ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია სპასტიკას ჩვენ ვებრძვით სწორი მოძრაობებით, რაც პირველი მსოფლიოში აღიარებული არის, რომ მიორელაქსანტის გარეშე, ანუ მედიკამენტის გარეშე, პირველი რიგის მკურნალობა არის მათთვის სწორი ფიზიკური მოძრაობა, რაც კუნთების ტონუსს უზრუნველყოფს, რომ შემცირდეს ის არასწორი ტონუსი კუნთებში და დაუბრუნდეს კუნთი ფიზიოლოგიურ მდგომარეობას. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს დინამიური და უნდა იყოს უწყვეტი მკურნალობის რაღაცა ეტაპზე, რომ პაციენტის მდგომარეობა, ასე ვთქვათ, დაბალანსდეს და დინამიკას მიაღწიოს. კი ბატონო, და ასაკობრივი კატეგორიაა საინტერესო, თუ არა რაღაც გარკვეული ასაკობრივი ზღვარია დავუშვათ რა ასაკის შემდეგაც არ შეიძლება ამ პირიქით იმის თუ არ არსებობს. შეუზღუდავი არის 5 წლიდან შეგვიძლია კინეზითერაპიით უმკურნალოთ პაციენტს, 85 წლის ადამიანებიც გვყავს. ჩვეულებრივად კინეზითერაპიით მკურნალობთ, ძალიან კარგი შედეგები აქვთ. ძალიან საინტერესო იქნება, ალბათ სად ისწავლეთ ეს კინეზითერაპია, სად აღმოაჩინეთ და რატომ გაგიჩნდათ სურვილი, რომ დაგენერგათ საქართველოშიც? მე 5 წელი მუშაობდი და განათლებაც მივიღე საზღვარგარეთ, კონკრეტულად უკრაინაში, შესაბამისად უკრაინაში და ბევრ ევროპულ ქვეყანაში ძალიან, ასე ვთქვათ, პოპულარულია და ძალიან აქტუალურია კინეზითერაპია. სამწუხაროდ საქართველოში ამ მიმართულებით არავინ არ იყო, ასე ვთქვათ, პირველი დასტაქარი ვარ, რომელმაც საქართველოში ამ მიმართულებით შეძლო განევითარებინა კინეზითერაპია და დღემდე წარმატებით 2014 წლიდან წარმატებით უძღვები ამ საქმეს და შედეგები გვაქვს შესანიშნავი, რასაც ჩვენი ასე ვთქვათ პაციენტებიც მოწმობენ. ხო, ძალიან კარგი, რომ არ გძნობდნენ, ალბათ პაციენტების რაოდენობა არ გაიზრდებოდა, ამდენი ხანიც ალბათ არ ფუნქციონირებდა და პოსტოპერაციული რაღაცა პაციენტები თუ მოდიან თქვენთან ოპერაციის შემდეგ, ვისაც ჭირდება ეს თერაპია და თქვენ უჩვენთ დახმარებას და თუ არა ამ შემთხვევაში წარმატებული. რა თქმა უნდა, მინდა რომ ყურადღება გავამახვილო ამაზე საქართველოში, ძირითადად ორთოპედ-ტრავმატოლოგების კუთხით და ნეიროქირურგების კუთხით რაღაც ეტაპზე, ანუ კოქსართროზის შესაბამის მესამე-მეოთხე ხარისხის შემთხვევაში და ხერხემლის ზოგი პათოლოგიის შემთხვევაში, მაგალითად ტრავმის ან ისეთი უკვე დიდი თიაქრის შემთხვევაში, როცა რაღაცა ეტაპზე არის ქირურგიაც, რა თქმა უნდა, საჭირო იმ რამოდენიმე პროცენტში, მე ვურჩევ პაციენტებს, რომ სანამ ოპერაცია დაგეგმავენ, რა თქმა უნდა, თუ ეს ოპერაცია სასწრაფო არ არის და სიცოცხლისთვის შეუთავსებელი, წინასწარ ჩაიტარონ კინეზითერაპიით რეაბილიტაცია, რაც უზრუნველყოფს კუნთობის ტონუსის, სწორად ტონუსის განვითარებას. შესაბამისად, ამ შემთხვევაში თუ პაციენტს ოპერაციამდე რეაბილიტაცია აქვს ჩატარებული, რეაბილიტაციის პოსტოპერაციული რეაბილიტაციის შემთხვევაში მეტად ადვილად უწევს, ასე ვთქვათ, დაძლიოს ამ პრობლემებს და დაძლიოს ეს პრობლემები, ტკივილი შედარებით პოსტოპერაციულად შედარებით ნაკლები გქონდეს და მალე დაუბრუნდეს ცხოვრების ჩვეულ წესს, რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, და საინტერესო იქნება პრევენციისთვის თუ არის კარგი და შესაძლებელი რომ ჩაიტარონ ეს თერაპია. ხო, ეს შეიძლება რომ დავიცოთ რამე დაავადებისგან თავი. რა თქმა უნდა, პრევენცია ძალიან მნიშვნელოვანია ყველა დაავადების შემთხვევაში და ამით უმეტეს ჩვენ ამ დაავადების შემთხვევაში მოგეხსენებათ, რომ 21 საუკუნეში არის მეტად საოფისე სამსახური ჯდომა, შესაბამისად ბავშვებსაც სკოლაში დიდი ხნის განმავლობაში უწევთ ჯდომა. ასეთ შემთხვევაში ვურჩევ, რომ პრევენციის სახით ჩაიტარონ კინეზითერაპიის რამოდენიმე კურსი, რაც მოამზადებს მათ სხეულს და მათ პარავერტებრალურ კუნთებს, რომ აღარ გაურთულდეთ თუნდაც ის სკოლიოზი, ხერხემლის პროტრუზიო არ გადავიდეს თიაქარში, სახსრების დისპლაზიების შემთხვევაში ბავშვებში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოხდეს დისპლაზიის მკურნალობა, რომ არ გართულდეს შემდეგ 40-45 წლის შემდეგ არ გართულდეს კოქსართროზით და არ მივიღოთ სავალალო შედეგები, მე ჭირდება პაციენტებს ენდოპროტეზის ჩადგმა მენჯბარძაყის სახსარში და ასევე იშემიური ინსულტი, ცერებრალური დამბლა, პოსტვირუსული დაავადებები, ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რასაც ასე ვთქვათ, მოსამზადებელი პრევენციული
მკურნალობა ჭირდება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შემდეგ არ მივიდეთ უფრო გამწვავებულ, გართულებულ მდგომარეობამდე. საინტერესოა ეს პროცესი რამდენ ხანს გრძელდება, თუ ინდივიდუალურია და ყველაზე მცირე პერიოდში როდის ყოფილა შედეგი ან ყველაზე გრძელვადიანი პროცესი რამდენ ხანს გრძელდება? რას მოიცავს ზოგადად კინეზითერაპიის კურსის შემთხვევაში პაციენტი ეწერება წინასწარ, კონსულტაცია დგება, კონსულტაციაზე მე ვაფასებ მის მიოფასციალურ დიაგნოსტიკას ვახდენ, ანუ პაციენტებისთვის და ზოგადად მოსახლეობისთვის რომ განმარტოთ, ეს არის ყველა კუნთის, მყესის, სახსრის შემოწმება კონსულტაციაზე ექიმის მიერ დეტალურად, ვახდენ რიგიდული კუნთების დიაგნოსტიკას, შესაბამისად პაციენტებს დიაგნოზის, მისი ზოგადი მდგომარეობის, ქრონიკული დაავადებების მიხედვით ვუწერ ინდივიდუალურ დანიშნულებას, რომელიც მოიცავს კვირაში 3 დღე, შესაბამისად თვეში არის 12 პროცედურა გაწერილი, კურსის ბოლოს, ბოლომდეც გაჩნია როგორი ორგანიზმი აქვს პაციენტს, ადვილად ემორჩილება მკურნალობას თუ ცოტა რთულად დასამორჩილებელი ორგანიზმი გვაქვს, საშუალოდ სტატისტიკურად კურსის ბოლომდე პაციენტს თუ ტკივილით მოდის, ტკივილი უმცირდება, ეხსნება, სკოლიოზების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ხარისხის ცვლილებასაც კი ვახდენთ 18 წლამდე, რა თქმა უნდა, რამოდენიმე კურსი ჭირდება ასეთ შემთხვევაში პაციენტს. შეზღუდული შესაძლებლობის პირებში გვაქვს რამოდენიმე კურსი მიყოლებით, იმიტომ რომ ცოტა ხანგრძლივი პროცესი მოიცავს მათი მკურნალობა და რეაბილიტაცია და შესაბამისად შედეგებიც გააჩნია დიაგნოზის მიხედვით არის შესაბამისად პირველი კურსის ბოლოს ან რამოდენიმე კურსში მათ ასე უვითარდებათ, ასე ვთქვათ, ის ფუნქციები, რისი პრობლემითაც მოგვართავთ. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებ და საინტერესო იყო ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. დაავადებით ყოფ ადამიანებს ჯანმრთელობას და აი ამ თერაპიით განკურნება ძალიან მალე შეგახსენეთ ექიმი ნევროლოგი კინეზითერაპევტი შეშემოპირების პროექტის ხელმძღვანელი ქალბატონი კატერინა კაპოდაძე იყო ჩვენი სტუმარი.